ჩვენც ვიფიქროთ შვილებზე. მოდი აქ. მოდი ჩემთან პატარავ. ტენის პატარავ, ნუ დარვიხარ. ამას უყურეთ. მოდი აქ. გაიცემი. ზაფერ, სირბილის უფლება არ მისცე, გაუფრიანდება. მეც მაგას ვამბობ დედაფათმა. ბავშვებს შეეშვით ირბინონ, ვითამაშონ. ენერგია დახარჯონ. რას ამბობთ? Aman bırakmaz baba. არ გაუშვებს, მამა, არავითარ შემთხვევაში არ გაუშვებს. ბავშვს გაათამამებს. რელამაზად აციათ, დასაცმელი დაესწრებათ. კარგია რომ ჩვენმა ბიჭმა პიჯაკი არ ჩაიცვა. უცნაურია ომერ. შენი დღეს შუმად არის. შენ სახლში უნდა ნახო. ოთახს როგორც კი დავალაგებ და სამზარეულოში წყლის მოსადა ნაწავალ იქაურობა ისევ ბრძოლის ველზე მსგავსება. ძმაო, ყველა დაუჯახდით. ბრძოლის ველზე მხოლოდ მე დავრჩი მარტო. ჯერ გოგო უნდა ვიპოვო. ცოლად შევირთო და მერე შვილები გავაჩინოთ. არა, ამაზე არ ინერვიულო, ნუ განიცდი. სალიხამ როგორც საჭირო იყო შესაფერისი გოგო ვიპოვა. როგორც წესი მოითხოვს ისეთი. აუცილებლად შეერთავ ცოლად. გვირდები. ასე რომ არ ინერვიულო. მე რამე სახში უკვე ყველაფერზე თანახმა ვარ. დამიჯერე. მემო, მოდი შვილო. საზეიმო კოსტიუმი ჩავიცვათ. მგონია წამოვა თუ დაუძახებ. აქ უამრავი სათამაშო აქვს და ერთობა. მოდი ჩემთან. სახლში შევიდეთ. მოდი. აი ასე. ახლა საზეიმო ტანსაცმელი ჩავიცვათ. იცი დედიკომ დაბადების დღისთვის რა გიყიდა? ველოსიპედი? არა. ველოსიპედი ხომ გაქვს? სამბორბლიანია, მე კი ორიანი მინდა. დაიცემი შვილო, ჯერ ძალიან პატარა ხარ. აი, ამდენი წლის ვარ. რამდენი? არა საყვარელო, ამდენი წლის ხარ. ჯერ 4-ის არ ხარ. არა. არა. 4-ის. არა მეთქი ძვირფასო. ფრთხილად ოსმან, ფრთხილად. აი, ჩაზალა აღარ მაქვს. წუთით ასამჯდება. ჯამა საერთოდ არ ახსოვს. სულ გართობა უნდა ნეტა ვისკავს. როგორ თუ ვის? რა თქმა უნდა დედიკოს. გასეირნება უყვარს. ჩემს პატარას ვაჭმევ. აჭამე შვილს აჭამე. შვილო, მიდი პირი გააღე. გამოხდა საყვარელო. რა დაგემართა? მეკითხები? შენი გოგო მაბრაზებს. უხარია რომ კარგია მინდია და უნდა რომ ძმას ეთამაშოს. ხედავ შვილო შენი და რა დღეშია. შენთან თამაში უნდა. შეხედეთ ბავშვები შვილეთ. საბუთები უკვე გავაფორმეთ. კილოცავთ ბედნიერებას გისურვებთ იფეკ. ძალიან მიხარია. მე საყვარელია. გმადლობ ოსმან. რთული იყო, მაგრამ როგორც იქნა ვიშვილეთ. თვალი არ ეცეს. რას ეკეთებს? ისევ მაბრაზებს. რა საყვარელია. ცოტა ხნით ავიყვან და მოვეფერები. პირად, ლაჯიქი რამე ჭამე. არა ვისვაძლევთ, რომ უცხო ადამიანების სურნელს არ მიეჩვიოს. პირად, სისულელეს ნუ ლაპარაკობ. ზაღლი ხომ არ არის არა, ღმერთო ჩემო. კარგი, ვიხუმრე. პრეგულუპრყვილ ხარ. ჩემს ხუმრობებს დღემდე ვერ მიეჩვიე. მიდი. მოდი ჩემთან, მოდი. რა საყვარელია. მე კი თქვენს შვილს ვაჭმევ. ასე თუ ისე თქვენი უფრო შინაურია ვიდრე ჩვენი. როგორ გამაცინე. ნახომ არა ხარ. გოგონება უსაქმურად ნუზე ხართ. დასხედით, უნდა ვიზეიმოთ გავერთოთ არა? არა პატარავ. ჩემო ლამაზო. არა. ასე კარგია. ჩემს სარზლოს რა ქვია? რა ქვია ჩემს სარზლოს? იცით რა მეტის რომ გახდება თვითონ გადაწყვეტს ოსმან. რა სისულელია? დაიჯერა. აი ხუმრე. ნახომ არა ხარ. ძალიან. Neyin var senin bugün? დღეს რა დაგემართა? ჩაფიქრებული ხარ. დღეს ჩვენები მემოს დაბადების დღეს ზეიმობენ. მართლა? ხო. შენიერია. არ დაგვადიჟეს? არა, მე არ წავედი. არ მსიამოვნებს იმ სახლში მისვლა ამას შემდეგ. რაც ილიასი წავიდა.
Bakarsın bugün bir ერთ მშვენიერ დღეს აუცილებლად დაბრუნდება. Bugün için çıkar gelir. Yok canım. არა, 3 yıldır სამი წელი არ çamosula. ახლა რატომ ჩამოვა? Hem onun işleri yolunda. თან ამერიკაში კარგად ცხოვრობს. Kendisi gibi პარტნიორი ყავს და მასთან ერთად მოტოციკლებს ყიდის. satıyorlarmış. Hiç. ვერ ვიჯერებ. İnsan yani hangi... როგორ შეიძლება ადამიანმა შვილი და საყვარელი ქალი მიატოვოს და სხვა ქვეყანაში წავიდეს? Bilmem. არ ვიცი. Ben anlamaya çalışıyorum. ამის გაგებას არ ვცდილობ. Yani უკვე დიდი ხანია ამაზე უარი ვთქვი. Sen hala onu... ილიასი მაინც ვერ დაივიწყე. როგორც იქნა, მოვიდა. თაჰირ, ცოტა ხანს გაართე. ტორტი მოიტანეს. სად იყავი ჯიმშით? სულ კონდიტერს სახელის დაწერა დაავიწყდა. ამიტომ დამაგვიანდა. ალი. ალი, მოდი აქ. ჩუმა წაიღე. კარგი ძმაო. არ შენ შეიმჩნიო. ისე მოიქცევი, თუმცა ჩუქარი დამავიწყდა. კარგი? კარგი, კარგი. გაგიმარჯეს. სწრაფად დადის. სწრაფად დადის. ხარივითა. გაგასაირნო. მამა, შეიძლება გავისეირნო. არ შეიძლება შვილო. გაიზრდები და მერე გაისეირნებ. მემო ილიას მხოლოდ ფოტოებით იცნობდა. მაგრამ ის კი არა, ჯიმშითი აირჩია. იმ დღეს მამა პირველად დაუძახა. ჩემმა შვილმა ჯიმშითი აირჩია. რა არის სიყვარული? შეიძლება სიყვარული ადიდებულ ზღვაში იბადება. ტაიფუნის ეპიცენტრში. მაგრამ იმისთვის რომ შეინარჩუნო, შვიდი, სუფთა და საიმედო ზღვა გჭირდება. სიყვარული სიკეთეა, მეგობრობა და დიდი შრომის ნაყოფი.